გამარჯობა. ოდესმე მე დაფიქრებულ ხარ, რატომ არის ღვინის ბოთლი სწორედ 0.75 ლიტრი და არა ზუსტად 1 ლიტრი. აღმოჩნდა, რომ ამის უკან დამალულია ისტორია, რომელიც გვაყვნებს უკან, რომელიც იწყება ბორდოს მეღვინეების, ბრიტანელი ვაჭრების და შუშის ბერავი ოსტატების დროში. დაახლოებით 1850-1890-იან წლებში 0.75 litrიანი ბოთლი უკვე დე-ფაქტო სტანდარტად იქცა ევროპულ ბაზარზე და დღემდე რამდენიმე თეორია იმის შესახებ, თუ რატომ ღვინის ბოთლი მაინც და მაინც 0.75 litrიანი. თუმცა კვლევებით დადასტურებული არც ერთი მათგანი არ არის. ყველაზე გავრცელებული მოსაზრებები ემყარება პრაქტიკულ, კომერციულ და ისტორიულ გარემოებებს. 1970-იან წლებში ევროპაში ღვინის ბაზრის ინტეგრაციის დროს ქვეყნების უმეტესობა მიიღო გადაწყვეტილება 0.75 ლიტრი ყოფილიყო სტანდარტული სასმელის ბოთლი. 1974 წელს ევროპის ეკონომიკურმა თანამეგობრობამ, ანუ ახლანდელმა ევროკავშირმა 0.75 litrიანი სტანდარტი ღვინის ბოთლისთვის ოფიციალურად მიიღო. მოგვიანებით კი ეს ნორმა გადავიდა ISO სტანდარტშიც. ერთ-ერთი მოსაზრების მიხედვით კი 1866 წელს მიღებული ფრანგული კანონით განისაზღვრა, რომ ბორდოს ბოთლს უნდა ჰქონდეს მინიმალური მოცულობა 0.75 ლიტრი. ზოგიერთი თვლის, რომ მიზეზი ძველ მინის ოსტატებში უნდა ვეძებოთ. უფრო ზუსტად კი მინის ბერავ ოსტატებში, რომლებსაც ერთი ამოსუნთქვით 750 მილილიტრი მოცულობის ბოთლების დამზადება. ანუ გაბერვა შეეძლოთ. უფრო დიდი ბოთლის დამზადება ჰაერის ერჯერა და ჩაბერვით შეუძლებელი იყო, რადგან თანაბარი სისქისა და ხარისხის მისაღებად ბოთლის ერთი ამოსუნთქვით გაბერვა იყო საჭირო. ხარისხის გათვალისწინებით შუშის ბერავებისთვის 750 მილილიტრი ოპტიმალური მოცულობა აღმოჩნდა. კიდევ ერთი მოსაზრების თანახმად, რეალური მიზეზი იყო გაცილებით სხვა, ისტორიული და ცოტა უცნაურიც კი. მაშინ, როდესაც ღვინო უდაოდ იყო საფრანგეთის სიამაყე და ფრანგების მხიარულების მიზეზი, მათ ღვინის ბოთლს ესოდან უცნაური მოცულობა ბრიტანელებს გადააბრალეს, რადგან საფრანგეთი უკვე იყენებდა 1 litrიან მოცულობას ღვინისთვის. ბრიტანეთი კი იყენებდა საერთოდ სხვა ერთეულებს, გალონს, იგივე იმპერიულ გალონს, რომელიც 4.5 litrია დაახლოებით. ბორდოდან ღვინო იგზავნებოდა დიდ 225 litrიან კასრებში. ეს ზუსტად 50 ბრიტანულ გალონს შეადგენდა. ღვინის ბოთლების ამ მოცულობაში კონვერტაცია კი ნამდვილი თავსატეხი იყო ღვინით მოვაჭრეებისთვის. კონვერტაციების გასაადვილებლად საჭირო იყო ისეთი ერთეულების დადგენა, რომელსაც შეეძლო ბოთლების მრგვალი ოდენობის განსაზღვრა. ასეთი კი 0.75 litrიანი ბოთლი აღმოჩნდა, რადგან 300 ცალი 0.75 litrიანი ბოთლი ზუსტად შეადგენდა 225 litrიან კასრს. იმის გამო, რომ დიდი ბრიტანეთი ფრანგული ღვინის უდიდესი იმპორტიორი იყო, ეს უცნაური მოცულობა უფრო და უფრო აქტუალური გახდა და შეთანხმდა ბორდოელ მეღვინეებსა და ბორდო ბრიტანეთის ღვინის სავაჭრო სახლებს შორის. მას შემდეგ 0.75 ლიტრი გახდა ევროპული, არაოფიციალური ნორმა ღვინისთვის. ასევე გალონთანაა დაკავშირებული ისიც, რომ ღვინის ყუთში 6 ცალი 0.75 litrიანი ბოთლია მოთავსებული. არსებობს პრაქტიკული, სერვირებას დამყარებული მოსაზრებაც, რომ 0.75 litrიანი ბოთლი იძლევა 150 მილilitrიან ხუთ დოზას. სწორედ 0.75 ლიტრი ბოთლის მოცულობა მისცა დაწესებულებების მფლობელებს საშუალება, რომ ჭიქებში ზუსტად 5 პორცია ჩაესხათ, რამაც მათ სამუშაო გაუადვილა, რადგან ასეთი დოზირება ამარტივებდა აღრიცხვას და დოზირებას. ამ მოსაზრებას ნაწილობრივ იზიარებს ისიც, რომ მე-17, მე-18 და ნაწილობრივ მე-19 საუკუნეშიც ემპირიული დაკვირვებებითა და პრაქტიკული გამოცდილებით 750 მილილიტრი ღვინო იყო ერთგვარი სტანდარტად მიღებული ოდენობა ვახშამზე, ერთ ან ორ პერსონაზე. თუ გსურთ შეიტყოთ მეტი საინტერესო ფაქტი მეღვინეობასა და მევენახეობაზე, მაშინ გამოიწერეთ ჩემი არხი. ახლა უკვე იცით, რატომ არ არის ღვინის ბოთლი 1 litrიანი. კომენტარებში დააფიქსირეთ, თუ რომელ მოსაზრებას ემხრობთ. აქვე საინტერესო ფაქტი მათთვის, ვინც ვიდეოს ბოლომდე უყურა. ყველაზე ძველი ღვინის ბოთლი, რომელიც აქამდე აღმოუჩენიათ, არის 1867 წელს გერმანიის ქალაქ შპაიერის მახლობლად აღმოჩენილი ბოთლი, რომელიც დაახლოებით 325 წლით თარიღდება და მასში ჯერ კიდევ არის შემორჩენილი ზეთისა და დაჟანგული ღვინის ნაზავი. დიდი მადლობა ყურადღებისთვის.